ორ თვეზე მეტია, ყოველ დილით მოდიხართ ტელევიზიები და სვამთ ამ კითხვას თვითმმართველობის საარჩევნებთან დაკავშირებით. ჩვენი პასუხი ამ პერიოდის განმავლობაში იყო ყოველთვის ერთი და იგივე, რომ ჩვენ ვემზადებით არჩევნებისთვის, რომ ჩვენ სხვების მსგავსად ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან ცხადი პოზიცია გვაქვს და მესამე ის, რომ ჩვენს გადაწყვეტილებაზე ვერავინ, ვერც ქვეყნის შიგნით და ვერც ქვეყნის გარეთ გავლენას ვერ მოახდენს. ეს არის ჩვენი გადაწყვეტილება. მეორე მხრივ ისიც გვესმის, რომ არის შეიძლება იყვნენ პარტიები, იყოს მოსაზრება არ მონაწილეობასთან ან ბოიკოტირებასთან დაკავშირებით. ამიტომ დავსვით ჩვენ ძალიან ცხადად კითხვა სხვა პარტიებთან მიმართებით, რომ კი ბატონო, თუ ბოიკოტირებას აპირებენ, ამის საპირწონედ საზოგადოებას რას თავაზობენ? აი ახსნან, ჩამოაყალიბონ თავისი პოზიცია განმარტონ. ძალიან ესე ვთქვათ არგუმენტირებულად და არა ისე, რომ აგერ ამის საპირწონედ თურმე სატელეფონო არჩევნებით უნდა, არ ვიცი, წავიდნენ წინ თუ შექმნან პოლიტიკური პროცესი, რაც ნამდვილად გულწრფელად რო გითხრათ, არადამაკმაყოფილებელი პასუხია და შეიძლება ცოტა სასაცილოც.